რატომ უნდა ის ბოლო ვიდეო იყო ჩვენი ვლოგმასების, მაგრამ მე არ მითხოვს რომ წავედი და თვეებით აღარ დავბრუნდები, რა თქმა უნდა არა, თქვენ ძალიან კარგად ისეთ როგორ მიყვარს მე ვიდეოების გადაღება და როგორ მიყვარს გაზიარება თქვენთან ერთად ბევრი და საინტერესო რაღაც რაღაცეების და ჩემი ცხოვრების მონაწყვეტი. ესე პანჯერას მოვახლობდი რომ გაჩვენო ჩემი მაკიაჟი. მე შეგპირდით რომ გაჩვენებთ ერთ-ერთ საშობაო საახალწლო მაკიაჟს. აი ესე მაკიაჟი იყო მე მგონი 2018-ში ძალიან მოდაში ალბათ, მაგრამ რაღაცა გადაგვავიწყდა ხო თითქოს. ეხლა არის რაღაც ძალიან ნატურალური მაკიაჟი მოდაში და გვავიწყდება ხანდახან ჩვენი მაკიაჟი, რომელიც ძალიან გუყვარდა ადრე, მე ძალიან მიყვარდა ესე კატის ფორმა, ამიტომ დღეს ესე გავიკეთე და ამიტომ ასე მეგობრებო, დღეს მივდივართ ჩემი მშობლების სახლში. გუშინ იყო 25, წავედით იქაც აღნიშნეთ, გემრიელად ხინკლები მივირთვით და დღეს მივდივართ რომ ამოვავლოთ ჩურჩხელები და მე ძალიან მიყვარს ფელამუში თუ თათარა, როგორც გესმით, გიჟდებით ან წითელი ბადაქით, ნუ ბადაქი ჩვენთან არ არის, მაგრამ არის ყურძნის წვენი, ამიტომ მაგით გავაკეთებ და მაღაზიაში გავივლით მე და ჩემი მეუღლე ერთად, პატარა სტალუტოები და ჩემს და გავირბეთ მაღაზიებში, ამიტომ ასე, რა თქმა უნდა, თუ საინტერესო იქნება რაღაც ძალიან აუცილ გაგიზიარებ და ახლა წავიდეთ ჩემი მშობლების სახლში უკვე შეგხვდებით.
მოგესალმებით მეგობრებო, ახლა არის მეორე დღე და ჩვენ მივდივართ რომ დენის ვუპოვოთ ველოსიპედი, რადგან დენის არ აქვს ველოსიპედი, ქონდა და გაიზარდა, ამიტომ გვინდა რომ ვუყიდოთ ველოსიპედი და გვინდა რომ კარგი ველო ავურჩიოთ. მოვედით მაღაზიებში ვიყავით და ნახეთ კიდევ ვუყიდეთ ბოტასები მაღაზიაში სადაც ველოსიპედი ავუღეთ. ვუყიდეთ ესეთი ძალიან ლამაზი და საყვარელი ბოტასები, რადგან დაგლეჯილი აქვს მაგისი ბოტასები. აი ესენი კარგი, რადგან აქ რაღაცა ტყავივით არის და წყალი არ შევა, ადვილად ჩაიცმევ, თავარია და ძალიან რაღაც ლამაზებია ხო, მე მგონი მე ძალიან მომეწონა. ასე ველოსიპედით ვუყიდეთ. ბევია ბაბუა საჩუქარი იყო. ძალიან უხაროდა, როგორც ნახეთ. ასე მეგობრებო, ახლა რამოდენიმე რამეს გაჩვენებ, რაც ვიყიდე. ჰა, ჰა. ახლა ესე უცბად გაჩვენებთ, რა ვიყიდეთ მაღაზიაში. ლიდლში ვიყავით, ჩვენთან გახსნეს ძალიან დიდი ახალი ლიდლი. ესე იგი, შეგხვდა ესეთი ყველის დაფა, სადაც არის 1 2 3 4 5 6 ყველი და გვინდა რომ სახალწლო სუფრაზე დავდოთ აი ესე ლამაზად ყველითან დაფა შეგრჩება, თან ბევრი ყველია. ნახეთ. ეს ღირდა 15 ევრო, მეგობრებო. შემდეგ შემხვდა ესეთი გლუტენის გარეში კექსები, ზანგემრიელი მადლენი ქვია. შემდეგ შეგხვდა ესეთი პურები. მეთქი გავ ხოდა ესეთი პურები ვიყიდეთ, რადგან შეიძლება რომ გაიყინოს და თან როგორც ხედავთ ფასდაკლება ქონდა, ძალიან საინტერესო ფასები იყო. ვიყიდეთ ესეთი სპაგეტი გლუტენის გარეშე. პური. ვიყიდე ესეთი ლეღვის მურაბა. აქ არის გარგარის მურაბა. შემდეგ ვიყიდე აი ესეთი ყველი ვიყიდეთ. ნაჭრებად არის დაჭრილი. აი ესეთი პატარა მდოგვი, რადგან საახალწლოდ მინდა რომ გავაკეთო ინდაური ღუმელში და მინდა რომ ძალიან ბევრი გარცი, ანუ მდოგვი წავოსო უფრო სწორად. აქ არის გამშალი პამიდორი, რომელიც უკვე არის გაკეთებული ნიორში. ვიყიდეთ აი ესეთი საყვარელი თევზები სუხარში ამოვლებული. ნახოთ აბა როგორ მოეწონება. მოგესალმებით ყველას მეგობრებო, ჩვენთან არის მეორე დღე. დილა ახლა არის 9 საათი. დილიდან ავდექი გავაკეთე ცომი ბლინების, მინდა რომ ბლინები გავაკეთო დილიდან და გავაკეთე კიდევ ჩვენი მიწის თხილის კარაქი, რომელიც ძალიან გვიყვარს და ამ ყველაფერს ვაკეთებ ჩემს რობოტში. აქ არის უბრალოდ მარტო მიწის თხილი, არანაირი ზეთი, არანაირი შაქარი. უბრალოდ ათქვეფილი მიწის თხილი. მე მიყვარს შემწვარი მიწის თხილის ათქვეფვა. შესაძლოა რომ ისეთი გემო არ აქვს, შემწვარი უფრო გემრიელია და რა თქმა უნდა მარილის გარეშეა. ამიტომ ასე ახლა გავაკეთოთ ბლინები და გემრიელად მივირთოთ. ჯერ მინდოდა ესინი პონკეკ გამეკეთებინა, ამერიკული ოლადები როა და მეთქი მე რა ბლინებს გავაკეთე, ბლინები უფრო გემრიელია რაღაცნაირად, უფრო გემრიელად მიდის თითქოს. ახლა ამიტომ დავიწყოთ. მოგესალმებით ჩემო ლამაზო მეგობრებო, აი ეს პატარა ვიდეოც მთავრდება აქ ნელა-ნელა. მინდა რომ რა თქმა უნდა მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი, ჯანმრთელობა, ბედნიერება გისურვოთ. ძალიან დიდი მადლობა რომ გაატარეთ ეს 2022 წელი ჩემთან ერთად. ეს უკვე მეორე თუ ხო მეორე მესამე წელია ეს რომ დავიწყე YouTube-ი და აი ძალიან დიდი გახარებული და მოყვარული ვარ თქვენი. დიდი მადლობა რომ აი ასეთი პოზიტიურები იყავით ამ 2022 წელს და მე დარწმუნებული ვარ რომ უფრო და უფრო გავიზრდებით 2023 წელს. იმედია თქვენი
ყველანაირი სურვილი ასრულდება. გისურვებთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჯანმრთელობას, სიხარულს, სიყვარულს თქვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად, მეგობრებო. ამიტომ ასე შემოკარგებოთ, ძალიან ბევრს კოცნით, გაატარეთ ულამაზესი საღამო თქვენს ოჯახებთან ერთად. მე ახლა გაჩვენებთ ჩემს ბოლო მზადის, ბოლო-ბოლო უკვე რაღაცები დამჩა, ჩვენ ახლა მოვედით ჩემი მშობლების სახლში ვიყავით, დედიკოს დაბადების დღე ქონდა. ასე მეგობრებო, ახლა გაჩვენებთ რამოდენიმე საადილს, რასაც ვაკეთებ და აქ დამთავრდება ჩვენი 2022 წელი. კოცნით ბევრს, კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს. აი აქ მაქვს ტოლმა, ჩვენს რობოტში ვხარშავ ორთქლის დახმარებით. აქ მაქვს მომზადებული ბულიონი, მარილიანი, ცხიმიანი ბულიონი და აქ მოხარშავს ჩვენს ტოლმას. აქ მინდა ახლა გავაკეთო აპერიტივები. ეს არის ფენოვანი ცომი და ეს არის შებოლილი თევზი. შემდეგ ნამცხვარი გავაკეთე, მეგობრებო, ახლა გაჩვენებთ. არ არის ძალიან ლამაზი, ცოტათი ვარ რაღაცნაირად. არ გამომივიდა ისეთი როგორიც მინდოდა, მაგრამ არა, უშავს, ახლა გაჩვენებთ. არ მქონდა რომ გამეკეთებინა სხვადასხვა ნამცხრები, გავაკეთე ერთი ტორტი, სადაც არის, ესე იგი, სამი გემო. აქ არის ჟოლო, მალინა, აქ არის ლიმნის შიგთავსი, აქ არის შოკოლადის შიგთავსი და აქ არის ნუში და თხილის შიგთავსით. აი ასეთი ნამცხვარი ტორტი გამოგვივიდა სამი გემოთი, ვის რაც უყვარს. შემდეგ გავაკეთე, რა თქმა უნდა, აი ახალი წელი ამ სალათის გარეშე მე მგონი არ არსებობს. აი ესე რას ამბობთ, ალივიეს გარეშე სადა, ხო? მე აქ დავუმატე სიმინდი და ქათამი. შემდეგ აქ გავაკეთე რაღაცა უცხო, სოკო, როგორც ადრე ერთხელ ჩემ ვიდეოში ნახეთ რომ გითხარით, სოკო გავაკეთე სტაფილოში და ასე მეგობრებო გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, ბარბიკიუს. ბევრ ამას აკეთებენ ჩემი დიდა მთილი და მისი მული, ანუ ჩემი მეუღლეს მამიდა, საცივი ხაჭაპური ფადრიჯანი ბაჟეში, აი ყველაფერს აკეთებს. ამიტომ ყველანი ერთად შეგროვდებით, ეგენიც მოიტანენ რაღაცებს, ლამაზად გავშლის სუფრას და ასე იქნება ჩვენი საახალწლო საღამო. ყველანი ერთად ოჯახები, ჩემი მშობლებით შემოგვიერთდებიან. აქ მაქვს სომხური პური, კიდე ნახეთ, ლალავაშები ვიყიდეთ ჩვენთან რუსულ მაღაზიაში და ასე მეგობრებო, ნელა მზადის იმიდის პატარა ჩემს დედასთან არის, რომ წავედით, რომ დედიკოს მოვულოცოთ დაბადების დღე, პატარა იქ დარჩა, ამიტომ ძალიანაც კარგი, აქ ჩემ ყველაფერს მოვიშორებ და ასე მეგობრებო,